Palla larga, palla larga, dai, prova. Ancora, palla larga. Aichlat zlușeț miețat șatin șeșatevi momenti, magram miçola ar arăs da es upavt. Moiges șerkineba. Kidev erti șeteva italelebis axla. Da mai țartes buti. Mai țartes, aragusti gadaçebis şedeg. Burti ჩვენ დაგვჭა წინ დავარტყით იტალიელთა ნახევარზე, გადმოვლით ბურთი ან ნახოთ ვინ უფრო ფეხმარდი აღმოჩნდება. ისინი მთავარი ახლა აიღო კოლინიშვილმა, გადმოვარდა ხედა ლელო. და დაუტო აკლელო უნდა იყოს აუცილებლად და აი ასეთ მაჟორულ ნოტზე საქართველოს ეროვნული ნაკრები. Da ბექაცი ეროვნული შეიტანა ლელო. თქვი და იყოს ეროვნული ნაკრები, ბექა ციკლაურის ლელო. 19 წლის ხმაწვილმა თბილისის ლოკომოტივის მოთამაშემ, რომელსაც დებიუტი აქვს ამ ფორმაციის ნაკრებში, ბექა ციკლაურმა დღევანდელ მატჩში გაიტანა გადამწყვეტი ლელო. დაველოდებით რეალიზაციას. აი ადგილობრივი ინფორმატორის ხმაც მესმის ბექა ციკლაურის ლელო, განმეორებით ნახოთ ეს ეპიზოდი. კოლელიშვილმა ითამაშა. კოლელიშვილმა ძალიან კარგად ითამაშა. ინდეხანს დია და მერე ბურთი აიღო, დაწვა ბურთი, აიღო და იქიდან ამოაქტო. კი, აი ეს ეპიზოდი მთლიანად რო ეჩვენებინათ, როგორ დაიდო ეს ლელო, ალბათ უფრო უკეთესი იქნებოდა, მაგრამ ამას არაფერი მნიშვნელობა აღარ აქვს. ახლა ლაშა მალაღურაძე დაარტყავს რეალიზაციას. სამწუხაროდ მეოთხე ლელოს დასატანად, არა დრო ცოტა კი არის, შეიძლება ეს მეოთხე ვერ გავიტანოთ და კიდევ ერთხელ აი ასე მეოთხე რო დავდოთ თემურ, მაშინ ულაპარაკოთ მეორე ადგილზე ვართ ამ თამაშის მერე, იმიტომ რომ გვექნება კიდევ ერთი დამატებითი ქულა. საცხრილო ქულებით გავუსწრებ და ეხლა ბურთებით უსწრებთ უკვე რუმინეთსაც და აფრიკასაც, სულიად ცხადი არის და თუ ერთმა მეორეს მოუგო 8 ქულაზე მეტით, მაშინ ვართ მეორე ადგილზე. ასე რომ ახლა ჩვენ დაგვრჩა არითმეტიკა და დაველოდოთ რუმინეთისა და სამხრეთ აფრიკის ნაკრების შეხვედრის დამთავრებას, რომელიც საბოლოოდ მიუჩენს გუნდებს ადგილს ატურნირო ცხრილში, მაგრამ როგორც უნდა გადანაწილდეს ადგილები, ამას უკვე პრაქტიკულად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, მხოლოდ და მხოლოდ სარეიტინგო ქულა.